Patriotები Kremlში წერილს გზავნიან აგვისტოს ომის დღესთავამდე 5 დღით ადრე ქართველი პოლიტიკოსები ოკუპანტის სახელმწიფოს ლიდერს დახმარებას და მეგობრობას ხოვენ. ეს ის პარტია, რომლის წარმომადგენლებიც ოფიციალურად პარლამენტის წევრები არიან. Патриოტთა ალიანსი ახლა ბოიკოტის რეჟიმშია. ქართველი ამომრჩევლის ნების აღსრულებაზე მეტად, როგორც ჩანს, ამ პოლიტიკურ ძალას მოსკოვთან კავშირი აღელვებს. თქვენ აღმატებულებავ, ბატონო პრეზიდენტო. Ამზერილის ადრესატი ვლადიმერ პუტინია. ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტს ღია პატივისცემას პატრიოტთა ალიანსი უდასტურებს. თარხან მოურავი ინაშვილის პარტიისთვის არსებული ვითარებიდან ერთადერთი გამოსავალი რუსეთთან კულტურული და პოლიტიკური ურთიერთობების დარეგულირება. ქმედი თინავიჯების გადადგმას ბოიკოტში მყოფი პარტია რუსეთის პრეზიდენტს თხოს. ბატონო პრეზიდენტო, მოგმართავთ თქვენ იმის იმედით, რომ თქვენი მოქმედებით ჩვენი თანამშრომლობა აღდგება სახელმწიფო დუმის და პრეზიდენტის ადმინისტრაციის ფარგლებში. თქვენი მოქმედება უკიდურესად საჭიროა ერთობლივი მედია-კულტურული და სოციალური პროექტების საქმეში. დავით თარხანმოურავი და ირმა ინაშვილი ამბობენ, რომ რუსეთი საქართველოში ნატოს წევრი სახელმწიფოების მონაწილეობით მიმდინარე წვრთნით განაწყენებულია. ამის გამო საქართველოს ტერიტორიაზე მრავალეროვნული სწავლება უნდა შეჩერდეს და სამხედრო ნეიტრალიტეტი გამოცხადდეს. პატრიოტთა ალიანსისთვის საქართველოს უმთავრესი საფრთხე ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატებია. ყველგან მიმდინარეობს მუდმივი ხანგრძლივი ნატოს წვრთნები. ეს იწვევს რუსეთის არაუბრალოდ გაღიზიანებას, ძალიან დიდ გაბრაზებას. წვრთნები იყო სადაც გინდა, ოღონდ არა აქ. ჩვენ უნდა გავიგოთ, რომ ეს არის 150 მილიონიანი ქვეყანა და ეს არის პატარა 3 მილიონი. უზარმაზარი სხვაობაა. პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაცია უშუალოდ დგას საქართველოში მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლის სათავეებთან. უშუალოდ ითრევს საქართველოს კონფლიქტში რუსეთთან. ვინაიდან არ აქვს ალტერნატივა დიალოგს, ჩვენ ისევ მივდივართ ამ გზით, რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე დიახ უნდა ვილაპარაკოთ. და რა თქმა უნდა, თუ თქვენ დამისვამთ კითხვას, რომ ჩახვალ თუ არა მოსკოვში და მიიღებ თუ არა მონაწილეობას სხვადასხვა ფორმატებში, დიახ ჩავალ, დიახ შევხვდები დეპუტატებს და არა მარტო დეპუტატებს, თუ იქნება ესეთი მზაობა მეორე მხრიდან. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მაშინ, როდესაც აგვისტოს ომის წლის თავი ახლოვდება, ასეთი წერილების გაგზავნა განსაკუთრებით მიუღებელია. მართველი გუნდის უცვლელი პოზიციაა, რომ რუსეთთან საუბარი მხოლოდ ოკუპაციის დასრულების შემდეგ არის შესაძლებელი. 8 აგვისტომდე სულ რამდენიმე დღით ადრე ასეთი წერილის გაკეთება, აი ეთიკურია უბრალოდ სხვა სხვაფერს თავი რო დავანებოთ. შინაარსზე რო აღარ ვიმსჯელოთ მაინდამაინც და მცდარობაზე, რასაც მაგალითად ნებისმიერი ისტორიკოსი მეცნიერი ძალიან მარტივად აღმოაჩენს არაერთ შეცდომას. საქართველოს სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა არცერთ შემთხვევაში არ შეიძლება გაიცვალოს დეოკუპაციაზე. არცერთ შემთხვევაში და ეს არის პრინციპული მიდგომა ნებისმიერი მოლაპარაკების თუ ნებისმიერი აქტივობისათვის. საქართველოს აქვს თავისი სტრატეგიული მიზანი. ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანება, რაც ჩვენმა ხელისუფლებამ მათ შორის კონსტიტუციურ ჩანაწერში ასახა. გამომდინარე აქედან, ეს არის სტრატეგიული მიზანი, რომლის გადახვევაც არც ერთი წერილით არ მოხდება. ჩვენ ვართ დაინტერესებული, რომ ადამიანურ დონეზე ურთიერთობა იყოს რუსეთთან და ეკონომიკური ურთიერთობა იყოს შენარჩუნებული. ჩვენ გვინდა რუსეთთან მეგობრობა, კეთილმეზობლური ურთიერთობა, მაგრამ ამას ერთი წინაპირობა აქვს, ეს არის საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაცია. ჰანდელი წვილის გამო პასუხს აგებ შენ. პატრიოტთა ალიანსი ღიად პრორუსული ძალაა. ნინო ბურჯანაძესთან ერთად ის ერთადერთი პოლიტიკური სუბიექტია, რომელიც მოსკოვში დუმის დეპუტატებთან ღია შეხვედრებს მართავს. ალიანსის წევრები სხვადასხვა მიზნისთვის უპრობლემოდ ჩადიან საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზეც. მათი აზრით, მთავარი პრობლემა ქვეყნის დასავლური კურსი და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანების სურვილია.